Ცხინვალის შემოგარენში ქართულ სოფლებს მთლიანად დაანგრევენ, როგორც რუსული გამოცემა იზვესტია იუწყება, მის შესახებ ბეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთის დე-ფაქტო პრეზიდენტმა ლეონიდ თიბილოვმა განაცხადა. დე-ფაქტო ხელისუფლება ასევე აპირებს ამ სოფლების დასახელებებს გააქროს, რამდენადაც ქართული სოფლები, როგორც დასახლებული პუნქტები, არსებობას შეწყვეტენ. ცხინვალის დე-ფაქტო ხელისუფლების გეგმები სავარაუდოდ სულ 8 სოფელზე გავრცელდება, რომლებიც მოსახლეობა 2008 წლის ომის დროს დატოვა. მათ შორისაა კეხვი, ქურთა, აჩაბეთი. აღსანიშნავია, რომ აგვისტოს ომამდე ქართველები დასახლებული სოფელ თამარაშენში სახლები დე-ფაქტო ხელისუფლება 2008 წლის ომიდან რამდენიმე თვეში ბულდოზერებით გამოყენებით მთლიანად დაანგრია და იქ ახალი მიკრორაიონი მოსკოვსკის მშენებლობა დაიწყო, სადაც ძირითადად რუსი სამხედროების ოჯახები ცხოვრობენ. თიბილოვის თქმით, ქართული სოფლების ტერიტორიაზე გაჩნდება ახალი სამრეწველო და სასოფლო-სამეურნეო ზონები. აგვისტოს ომის შემდეგ ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთს მოსკოვმა აღდგენითი სამუშაოებისთვის დაახლოებით 25 მილიარდი რუბლი გამოუყო, თუმცა დე-ფაქტო ხელისუფლებამ ამ თანხით ცხინვალსა და ოსურ სოფლებში დაანგრეული სახლების აღდგენა ვერ მოახერხა.